13 კითხვა, რა თქმა უნდა, ჩვენი განუყრელი ქვე რუბრიკა და მაყურებლისთვის ასე საყვარელი. ვფიქრობ, რომ დღეს გამორჩეული სტუმარი ყოველს ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი სპორტსმენი ქართულ ისტორიაში, NBA-ის ყოფილი კალათბურთელი, რომელიც შეეჭიდა ისეთ გრანდებს, როგორც არის მაგალითად მაიკლ ჯორდანი. და სიმაღლეში არც მეტი და არც ნაკლები 2 მ და 14 სმ, ნიკოლოზ ცქიტიშვილი. მოგესალმები, ნიკოლოზ. მე მგონი ასეთი მაღალი ადამიანი ამ სტუდიაში ნამდვილად არ შემოსულა. კეთილი იყოს. შემიძლია კიდევ ამ. გამარჯობა. მადლობა, რომ მოხვედი. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. პირიქით, მადლობა, რომ მოხვედი. ძალიან გვინდოდა, რომ მოსულიყავი. ჩვენ ყოველ ძალიან დიდ პატივს ვცემთ სპორტსმენებს, ზოგადად კალათბურთელებმა ძალიან გვასახელეს და გვასახელებს. დიდი მადლობა ამისთვის ფედერაციას და ზოგადად თქვენ დიდ ოჯახს. მოთამაშეებს და თქვენ დიდ ოჯახს. ნინო ვახსენე უკვე მანამდე, მისი წარმატებული სააგენტო, ისიც ხშირი სტუმარია ხოლმე ჩვენი თაკოსთან ერთად სხვათა შორის. სამწუხაროდ რომ მოთამაშე არა ვარ, მაგრამ მონაწილეობა არა ყოველფერს ამ წარმატების წესსაც მოგდამ. კი. კალათბურთის ფედერაციის, ალბათ ყველა მიცის, მაგრამ ვინც არის ის მაინც დავამატებ, კალათბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი არის ნიკოლოზი და შესაბამისად ძალიან აქტიურად არის ჩართული ჩვენი კალათბურთის ნაკრების თამაში, ვარჯიში და აბსოლუტურად ყველაფერში, ხო? დიახ. მოდი გადავიდეთ ახლა კითხვებზე იმისათვის, რომ აი კარგად მოვასწროთ, იმიტომ რომ როგორც კარგ რესპონდენტებს ჩვევიათ, გამართლა რომ მე ესო ბევრი ლაპარაკი ვიცი ხოლმე და მინდა რომ ყველაფერი კარგად ჩავატიოთ. თუ საინტერესოა გადაცემა და კარგად მიყავს თვითონ წამყვანს. წამყვანს აბამ და გამოჩნდება. არა, ჩვენ ეს არ გვასწრებს. რაღაცეულობა მოკლე, ხო? არა, არა, გვაწყობს საინტერესო კითხვებზე საინტერესო პასუხები. პირველი კითხვა სტანდარტულად არის დახასიათე შენი თავი ერთი სიტყვით ჰეშტეგით. აჰა, შენი თავის დახასიათება ყოველთვის მიჭირს, მაგრამ ბევრი რაღაც შეიძლება ითქვას. ზეთან დიდი კოქტეილების ნაზავი შეიძლება იყოს ჩემი ხასიათები, მაგრამ ერთადერთი რიცის გამოვირჩევი ალბათ მე ვფიქრობ ეს არის პრინციპულობა. პრინციპულობა. და რაში გამოიხატება ეს პრინციპულობა? ზოგადად ეს პრინციპულობა ეხა რაღაცა გარკვეული დოზით გადაჭარბებული, არაფერი ისეთი და ძალიან ჯიუტიც არა ვარ, მაგრამ აი მაგალითად აი რაღაცის გამო რაღაცას ვერ გამაკეთებინებ. ანუ მე თუ ამის სურვილი არ მაქვს, ძალიან მიზნდება ამ ნაბიჯის გადადგმა. ამაში ნიჭიერი არ აღმოჩნდი. კარიერაში რა თქმა უნდა, კიდე ჩემიშალა ბევრ ამაში ხელი ამა და ბევრ რაღაცასი დამეხმარა და ალბათ იმიტომაც ვარ ის, ვინც ვარ და რაც გავიარე ჩემი კარიერა მომიყვანა აქამდე. ანუ ადვილად მართავი არ ვიყავი არასდროს. ხო, ანუ პრინციპები ძალიან მნიშვნელოვანია. რომელიც ხელს გიშლის, მაგრამ ბევრ რაღაცაში გავიარე. ამასებაში საინტერესოა, ვინ არის სტილის სიმბოლო ნიკოლოზ ცქიტიშვილის. ამ თემაში ძალიან მოსაწყენი ვარ, იმიტომ რომ არავის ფანი არასდროს არ ყოფილვარ, არ ვიცი რატო. თუ არ გამოურიცხავთ იმას, რომ ყოველთვის ბაძავდი იმათ, ვინც ჩემი კუმირები იყვნენ, ჩემი სფეროდან გამომდინარე. ესენი არიან კალათბურთელები, ეს იყო მაიკლ ჯორდანი, ალბათ გეცოდინებათ მოლად. კობი ბრაიანტი და კევინ გარნეტი და აი ეს ანუ სპორტისკენ ვიყავი მაინც ყოველთვის ორიენტირებული და ზოგადად ცხოვრების სტილი და ყველაფერი ბაძავდი მათ. Ну, თუ თქვათ, მოდის კუთხით შევხედავთ ამ გრანდებს, ეხა ჯორდანების სპორტული ფეხსაცმელი არის ერთ-ერთი, ვიტყოდი, აი მას თევ ფეშენისტებს და მოდის მიმდევარებს თინეიჯერებიდან დაწყებული უკვე ხანდაზმული ასაკიდან ყოველას აქვს და შესაბამისად მათაც თავის წვლილი შეიტანეს. ჯორდანი არის თქვენი კუმირი, მე გირჩევთ რომ სულ ახლად გამოსული ბენ აფლეკის მიერ გაკეთებული ფილმი ნახოთ, როგორ ითანხმებს ის კომპანია ახლა სახელს არ დავახსენებ და დავასახელებ ჯორდანს იმაზე რომ ეს ჯორდან ეარები შეიქმნას. ფანტასტიკური ისტორია არის. შენ მოგვესაუბრე ახლა. კი, აი გირჩევთ რომ ნახოთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა ეს ჯორდანის პერსონაჟი, ნაჩვენები და მისი მშობლები, სპორტსმენებში მშობლები, ხო იცით, ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დედმამა როგორ წყვეტს, ვისი სახე უნდა გახდეს ახალგაზრდა ჯორდანი, ვისიც ხედავენ ვარსკვლავს და მე რა ხდება ვარსკვლავი და როგორი არის ჯორდანი, ეს ისაც ვიცით. ასე რომ დედმამა და ზოგადად ოჯახი ძალიან მნიშვნელოვანი არის ყველა სპორტსმენის ცხოვრებაში, იმიტომ რომ განსაკუთრებული გრაფიკი გაქვს თქვენ და აი ოჯახი სულ ხელს უწყობს, თქვათ, აი წარმატებულ სპორტსმენს, რომ აი ამ გრაფიკს მოერგოს და თავი კომფორტულად იგრძნოს. და არაჩვეულებრივი შვილები, ულამაზესი ცოლი ყავს ამ წარმატებული კარიერის მიღმა ნიკოლოზ. რას ნიშნავს, რომ იყო мама? Мама, რას ნიშნავს, რომ იყო? ბევრ ამეს ჩემთვის ზოგადად ადამიანს გწვლის,
აღარ ახარ მარტო საკუთარ თავზე დამოკიდებული ადამიანი, ანუ შენი პერსონა მრავლდება, ესე ვთქვა, ანუ პატარა, ესე ვთქვა, ჩენაირები, რომელზეც გადართული ხარ მაქსიმალურად, აღარ ახარ უკვე selfish არ ქართულად, ანუ თავკერძა, ანუ შენ თავზე აღარ ფიქრობ, პირველი ეგოისტი აღარ ახარ და რა თქმა უნდა მაქსიმალურად ვცდილობ, რომ პირველი მაინც შვილები არის შენთვის და მერია შენი თავი და ესე ვთქვა, პასუხისგებლობა და მიმართულობა. მიმართულობა უფრო იმისკენ, თუ როგორი შეიძლება იყოს შენი აი საკუთარი თავის უკეთესი ვერსია, ანუ შენი შვილი. და მომთხოვნით უხარ შვილების მიმართ? ხანდახან კი, ცოტა ძველი სკოლა ვარ. თავისუ რა თქმა უნდა, ბევრი პრინციპები ძნელად, მაგრამ ვცდილობ რა. დღევანდელი თავობის ბავშვები ძალიან ძნელად გასაკონტროლებელი არიან. ქართველი мама ხარ? მინდა ვიყო, მაგრამ ხანდახან არ გამომდის, არ მისმენე ხოლმე, მაგრამ ვცდილობ, რომ რაღაცა ის ტრადიციები შევინარჩუნო მაინც და აქვს ორგზაზე დავა. მოკლედ ოქროს შუალედი, ყველაფერი ზომიერებაო, როგორც პირველ ბლოკში ქეთი მაღნიშნა. ნიკოლოზ გამორჩეულად ნიკოლოზე, ჩვენი ნიკოლოზი უცბად შემოხედავს ხოლმე, წელში სწორდება. ნიკოლოზ, ნუ გამორჩეული კალათბურთელი რომ იყავდა ხარ, ამაზე უკეთესები ყავს დღეს, ასე. არავინ დაობს? ნახოთ ჯერ კიდევ. მათ წინ აქვს ყველაფერი, თუმცა რაიმე ესეთი განსხვავებული ფარული ნიჭი, რაც თქვათ არ არის ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი, თუ გაქვს? ფარული ნიჭი? ღერი ცეკვავ, კარგი კულინარი ხარ? აი, კალათბურთის მერე იმდენად ჩართული ვარ და იმდენად ფანატი ვარ კალათბურთის და ზოგადად სპორტის, რომ დღემდე არ ვჩერდები, დღემდე მგონია რომ პროფესიონალი კალათბურთელი ვარ. აი, დღემდე მართლა მჯერა რომ კიდევ ვთამაშობ. მიუხედავად იმისა რომ 4 წელი გავჩერდი, ანუ ამ სხვა რაღაცების დრო არასდროს არ მქონდა. ერთადერთი ბავშვობაში მქონდა მხატვრის ნიჭი. ხატოდით? ანუ მხატვარი არა ვარ, მაგრამ ეხერხება რაღაცები, ესე ვთქვათ. გადახატვა უფრო მეხერხება, აი რამეს რო დადებ ნიუც და იმის დახატვა, გოთანი ან რაღაც ხილი, ცხოველების ხატვა მიყვარდა ძალიან. ალბათ ეს იყო, მეტი არაფერი. და განაგრძე? თუ არა? აი რა არის, იცი, აი მუზებად მომდის რა. აი მაგალითად 3 წლის წინ მომივიდა მუზა, აი მთელი აი ესე თქვა ზამთარი, პანდემიის დროს სულ ხატავდი და პანდემიის დროს მუზები მოდიოდა. მე რაღაცა მე ამომივიდა ყელში და გაქრა ეს მუზა. ხო, ნუ რო დავშვიდით, მე შევდეკით ყველა ჩვენ საქმეს და მუზები სადღაც წავიდნენ. ყველაზე დასამახსოვრებელი ეპიზოდი შენს ბრწყინავ და ძალიან წარმატებულ კარიერაში? ეს იქნება ალბათ ჩემი იმ საოცნებო ლიგაში მოხვედრა, სადაც თამაშობდი NBA-ში. თან დასამახსოვრებელი იმიტომ არის, რომ გამიმართლა, რომ ჯორდანის ბოლო წელი იყო, რომ ჯორდანია ის ადამიანი, რომლის გამოც დავიწყე მე კალათბურთი. და არასიმაღლისგან. საერთოდ კალათბურთი არ ვიცოდი რა იყო 14 წლამდე. და ამ ადამიანის თამაში ნახე პირველად 92-ის, 96-ის. აუ, აქ რა პატარა. არა, ეს არის უცნობის ახდენა ქვია ხა ამას. 18 წლის ქართველი ადამიანი რო NBA-ში თამაშობს, წარმოგიდგენთ ჯორდანის წინააღმდეგ. როგორი მოთამაშე იყო? როგორც მოწინააღმდეგე უკვე, არა კუმირი, არამედ მოწინააღმდეგე. სასწაული, ნუ ეხა მე ისეთ ეტაპზე მომიწია ამასთან თამაში, რომ 42 წლის იყო. ხო, არ გინდოდა დამთავრებული და გამარჯვებინა. მაგრამ მაინც მაგარი იყო, მახსოვს პირველ ძალიან ნერვიულობდი. მაგას დაანება თავით ვარ ცდები 42 წლის ასაკში, ხო? კი, და ძალიან ნერვიულობდი, სხვათა შორის რო ვიყვანდი, არაფერი არ მახსოვდა რა მოკლედ მოედანზე და მაინც 20 ქულა გამიკეთა, მე ვიჭერდი, იმიტომ რომ გძელი ვიყავი სტრაფი და ძმებმა მითხრა, რომ შეიძლება გაგიადვილდესო. 20 ქულა გაგვიკეთა პირველ ტაიმში მხოლოდ და მე დაასვენეთ. და როგორი ანგარში დამთავრდა, ნუ ანუ ვინ მოიგო, ვინ წაგო, შემაციფრები არ გახსოვდეთ ზუსტად? მე მგონი მოვიგეთ რაღაცა პატარა სხვაობით, ალბათ 5 ქულით. დაჭერა მაინც რაღაც თავი შედეგი გამოიღო. მაგრამ აი იმ სეზონს როცა ამას აცილებდნენ, ყველა ესე იგი 50-30 გუნდია, ხო, ყველა 30-ვე გუნდს, სადაც ეს მიდიოდა და თამაში ტარდებოდა, ყველა გუნდი უკეთებდა გაცილებას, ყველა შტატი. და ნუ სასაული ზეიმი იყო ის თამაშები, სადაც ჩადიოდა იმ ბოლო წელს. სხვათა შორის, აი ბევრი ფეხბურთელებიც კი ამბობენ ხოლმე, რომ აი მისი სათაყვანებელი სპორტსმენი, ანუ სხვადასხვა სპორტის წარმომადგენლები, არა კალათბურთელები, არამედ სხვადასხვა სპორტის წარმომადგენლები, მაიკლ ჯორდანი, აი მათი რაღაცა კუმირი არის ძალიან ბევრი თაობის. იმ ყველა სახეობის სპორტსმენების, ესე ვთქვათ, ხო კალათბურთელია, მაგრამ ბევრის ფავორიტია ეს ათლეტი რა. იქ ხედავთ იმისა, რომ სხვა სფეროს წარმომადგენელია.
და აი ესეთი წარმატების ფონზე რა შეგიძლია დაასახელო საკუთარი წარმატების ფორმულა და ზოგადად წარმატების ფორმულა რა არის? წარმატების ფორმულა ყველამ ვიცით რა არის. ეს არის თავგანწირვა, რასაც ვაკეთებთ იმის შეყვარება პირველ რიგში, ძალიან ბევრი შრომა, ბევრ რაღაცებზე უარის თქმა და ნუ რაღაც უნდა გაწიო იძახიან რომ რაღაც მიიღო. ეს არის მაგის ფონზე ეს ყველაფერი ამადება დიდი შანსია რომ მოხდეს. გარანტირებული არაფერი არ არის, მაგრამ შანსია. შეიძლება გაგიმართლებ. შეიძლება გაგიმართლებ. ნუ გამართლება ნიჭი ყველაფერი, მაგრამ შეიძლება. ელემენტარულად შეიძლება სკვადროში გეთამაშოთ და არა ჯორდანთან. აი ეს ხო გამართლებაა. გამართლებაც არის. აი ჩემ შემთხვევაში გამართლება რა თქმა უნდა იღბალი და თავდაუზოგავი შრომა. ეს სამი კომპონენტი თუ ერთად თავსდება უკვე უახლოვდები რაღაცას. მე სულ აღნიშნავ რომ სპორტსმენების ცხოვრება, რასაც თქვათ ახლა ჩვენ ვხედავთ, ხო, ესეთ ვარსკვლავთან შეხვედრა, შორიდან ჩანს ლამაზად ცხოვრება, არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ახალგაზრდებს არ აქვთ ახალგაზრდობა. ის, რასაც ვხედავთ, არის მხოლოდ წამები, არის ჩაკეტილები, დღეში ორჯერ ვარჯიში, არანაირი საღამოს გართობა, არანაირი არაფერი ფაქტობრივად და მხოლოდ ხოლმე შვებულებების რაღაცა 2-3 კვირა არის იმისათვის, რომ მეგობრებთან ერთად ინავარდონ. ასე რომ ძალიან დასაფასებელია ეს ყველაფერი და ჩვენი გულწრფელი ქათინაურები თქვენ. და არაერთხელ აღნიშნეთ, რომ აი 2 მეტრი და 14 სანტიმეტრი. ერთი არის, მე მგონი ახლა ბიჭი 2 მეტრი და 23-იო, ხო? თუ არა? არა, ეს სერგო ათუაშვილი ყავდა, აღარ თამაშობს კალათბურთს, 2 და 24 იყო. და ჯერჯერობით არავინ არ გავს. 2 და ანუ ჩემზე მაღალი არის შერმადინი 2 და 16 და როგორც ვიცი, მე ვარ მე ჯერჯერობით არა. და ბევრი 2 და სტეფანია რა. 2 და 16-ია. სტეფანი არის 2 და 16. შერმადინი გოგაბითაძეც ჩემს იმაღლია. შერმადინი ბატონო? ესპანეთში მე მგონი. ესპანეთში და სხვადასხვაში ძალიან წარმატებული მოთამაშეა. ნიკა, რა სამბობენ ხოლმე, როდესაც აი ამ სიმაღლე ადამიანი შედავს ადამიანი? ძალიან ბევრი. პირველი რა კომენტარი ყველა ყველა რეგიონში, ყველა კუთხეში სხვადასხვა ეს გადაობები აქვს ხოლმე, ხუმრობები, მაგრამ მე რაც ტოპ მახსენდება, ამას გამომართლა, იმიტომ რომ მაღალია. აი ეს მახსენდება ხოლმე და მეცინება ამაზე. ხოლო სიმაღლის გამო კალათბურთში ესე. ხოლო სიმაღლის გამო ალბათ კი. არანაირი შრომა ალბათ, ხო? ხო, ნუ ახო, თუ ესეთი კომენტარი ალბათ მაგას ნიშნავს. ყველაზე მნიშვნელოვანი რჩევა, რომელიც მიგიღია ცხოვრებაში და რომელიც გამოგადგა. მნიშვნელოვანი რჩევა ეს აი ცნობიერი ესე იგი ეს მივხვდი ძალიან გვიან, მაგრამ ეს იყო ნებისყოფა, რაც მე ამქონდა ახალგაზრდობაში და ყოველთვის ჩქარობდი, ჩქარობდის, ყველაფერი მინდოდა ჩქარად. მინდოდა ყოფილიყავი ერთ-ერთი ვარსკვლავი გუნდის ლიგის ვარსკვლავი და ძალიან ჩქარობდი ამ ყველაფერს. ნუ ეს ბავშვური ამბიციებიც არის, რა თქმა უნდა. ნებისყოფა და მოთმინება, იმიტომ რომ ყველაფერი არის თავის დროზე. ზუსტ ადგილას თავის დროზე თუ როგორ იქნება საჭირო დროს და რაც კი საჭირო. ეხლა მე 14 კითხვას უცებ ჩავამატებ ჰოროსკოპით რა ხართ, იმიტომ რომ ვერძი, ვერძი და იმიტომაც ცეცხლი, ცეცხლი. ხო არა, ეხლა ესე როგორ გამომეცნო ასტროლოგი კი არ ვარ, თუმცა ხო აი ეს სისწრაფე და მოუთმენლობა ვერძის ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანი არის. რა თქმა უნდა. აი ამასობაში, აი ამ გადატვირთულ გრაფიკში, ამდენ ქარცეცხლში ვინ არის საყრდენი? ნიკოლოზ. რა თქმა უნდა ოჯახი. რა თქმა უნდა, ჩემი ოჯახი არის დიდი, არის ოჯახი მშობლები, არის ოჯახი ჩემი მეუღლე, ჩემი შვილები და დაადიშვილები. დაადიშვილები, რა თქმა უნდა, ყველა ჩართულია ამ სფეროში. ეხა მე ვარ ჩართული ჩემი დიშვილის, ესე ვთქვათ, მინდა რომ მივიღო მონაწილეობა მის წარმატებაში და ნინოს და ვატოს მესამე შვილი ბიჭი უკვე ძალიან მეორე. ა მეორე, ან არის მესამე. მეოთხეა, მეოთხე ბიჭია ძალიან პატარა, მეორეა უკვე. მეორე, მეორე, ან არის მესამე, ხო აი გავიგე. ეხა წავიდა რიგაში სათამაშოდ და მიყვება ბიძის და მამის კვალს. რა თქმა უნდა, 2010-ა სხვათაშორის უკვე საკმაოდ ნიჭიერი ნიჭიერი. ამ წლის არის. 19-ის გახდა ეხლა. ანუ მამამის გაასტრო სიმაღლეში, ხო? 2-4 იყო მე მაგას. ჩემი ჯერია, ეხა ჩემი ჯერია, ოღონდ. ოჩა. ნუ მოკლედ ოჯახი. მაგრამ ეს უსურვებთ მოკლედ და დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ მასაც მოვიწვეთ ამ სტუდიაში, როგორც ახალგაზრდა ვარსკვლავს. აი კაშკაშა ვარსკვლავები რო არიან იმ წუთში, რო კაშკაშებენ. აი რაღაცნაირად ახალ გამოჩეკილი, ასე ვთქვათ, ძალიან კარგია ხოლმე და მათთვისაც როგორი სტიმულია.
ნიკოლოზ, ძალიან საინტერესო, ალბათ ბევრი ახალბედა სპორტსმენი ხო, სხვადასხვა სპორტის წარმომადგენლები ახლა გვიყურებენ და მათთვის როგორი мотиваცია ხარ და შეიძლება ბევრი ისეთი რჩევა მივსეთ, რაც გამოადგება და აი რა ქმნის პროფესიონალ სპორტსმენს. Ну, имазе უკვე ვილაპარაკეთ, ამაზე ზედმეტია უკვე ლაპარაკი თუ რამდენად შრომატევადია ეს სფერო. Маграм ყველაზე მნიშვნელოვანია მიზანი, goal რო იტყვიან ამერიკელები, მიზნის გარეშე, მიზნის გარეშე საერთოდ გეგმა არ არსებობს და მე ვფიქრობ, აი მიზანი და რწმენა იმაში შე რასაც აკეთებ და დისციპლინა კიდევ ყველაზე მთავარი ამაში. Შეიძლება იყოს мотиваრებული, შეიძლება გქონდეს მიზანი, მაგრამ არ გქონდეს დისციპლინა. შეიძლება გქონდეს დისციპლინა და არ გქონდეს მიზანი. არ არსებობს, ხო, ანუ ერთად უნდა იყოს. მოკლედ ახალგაზრდა სპორტსმენებო, აიღეთ რამე მიზანი და რწმენით და დისციპლინით გადაგეგმეთ გზა ამ მიზნისკენ მიმავალი. აი ასეთი რჩევა მივეცით ახალგაზრდა სპორტსმენებს. ახლა სარეკლამო ჭრიზა